გაიზარდა თუ არა სტიქიის შემდეგ ქვეწარმავლების გამოჩენის შემთხვევები და მიმდინარეობს თუ არა პროფილაქტიკური სამუშაოები ქალაქში. ქრონიკას ჩარტავას ქუჩის მცხოვრებლები დაუკავშირდნენ. სტიქიის შემდეგ მოსახლეობა ქალაქში იაღლუჯის მთიდან ჩამორეცხილი ნაშალი მიწის შედეგად ქვეწარმავლების მომრავლებას უჩევის. მოსახლეობის განმარტებით სტიქიის შემდეგ შიდა ეზოებში მკვდარი ქვეწარმავლები იპოვეს. მათ შორის რამდენიმე ცოცხალი ქვეწარმავალი თავად მოსახლეობა მოკლა. ადგილობრივები შიშობენ, რომ ქვეწარმავლები მათ სარდაფებში და სადარბაზოებშიც იქნება. როგორც ქრონიკასთან საუბარში რუსთავის საზოგადოებრივი ჯანდაცვის და უსაფრთხო გარემოს უზრუნველყოფის ცენტრის ხელმძღვანელმა დავით ბეგაშვილმა განაცხადა, სტიქიის შემდეგ ზარების რაოდენობა არ გაზრდილა, თუმცა რუსთავში ჰერპეტოლოგთა ჯგუფმა პროფილაქტიკური სამუშაოები უკვე დაიწყო. ბეგაშვილის განმარტებით ჰერპეტოლოგებმა უკვე შეამოწმეს რამდენიმე მისამართი. უახლოეს დღეებში სამსახური მთელ ქალაქს მოიცავს. ორი ცალი გარდაცვლილი იყო ნამდვილად, რაც ნახდეს. დიდი ტალახი რო იყო, ვასუფთავებდით და შიგით მოყოლილი იყო გარდაცვლილი. Ну, დარი იყო. მეზობლებიც იქ ლაპარაკობდნენ ჩვენთანაც, აღმონიშნეთ. ერთი იყო ამხელა პატარა. ბავშვებს მაინც გვეშინიან, იქით ბალახებში არ უშვებთ. ერთი ორი ნახეთ და ერთი პატარა იყო, იქით გადავაგდეთ, როგორ გადავაგდეთ, რომ მოვკალი, იქით გადავაგდე მე და დანარჩენი არ მინახნია. ან ცოცხალიც ნახეთ. კი, პატარა. მიქონდათ ახალგაზრდა ბავშვებს გუბიდან ამოიღეს, აი აქეთ გუბიდან თოკივით მიათრებდნენ, გაიქით. აი აქ, აი ამ გუბეში. იპოვნეს, აი ეს მუდამ აი ასეთი მდგომარეობა გვაქვს, აკ და იპოვნეს. ნამდვილად სამი გველი ვიპოვნეთო,